მომისმინე, ვიღაცა მოგატყუა შენ, რომ პუმას ბოტასები ვითომ ჯობია ადიდასისასო. მე დამიჯერე, ეგრე არ არის. ადიდასი ჯობია პუმას. მე მინდა პუმა. პუმები არა გვაქვს. სამაგიეროდ გვაქვს ნაღდი ადიდასები. აი ნახე რა მაგარია. პუმა მინდა, პუმა. მომისმინე, ვირიშული მაიმუნო შენა. ჩინელი ბავშვები დღე და ღამე კერავენ ადიდასებს, რომ ბრინჯის პერაშკი მაინც შეჭამოდა. შენ კიდე ყიდვა არ გინდა რა? ხო გითხარი გიჟი, ამის დეკანობა არ შეიძლება. რა გინდა, მაგარი როჟა ყოფილა ბიძაშენ. დედა! გაგიჟდით თქვენ. ვენი შვილი დებილად ჩამოგიყალიბებიათ ხალბატონო. ეგრე იცი დედებმა. კიდე რაი მოყვანა ეჭა.